საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით სოფლის მხარდაჭერის პროგრამა 2020 წელსაც განხორციელდება. დღეიდან პროგრამის ფარგლებში ბონისის მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში სოფლის კრებები გამართება, სადაც მოსახლეობა პრიორიტეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს დაასახელებს. დღეს შეხვედრა გამართა ჩვენ სოფელში ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და კერძოდ ბატონ დავით შერაზაშვილთან მერთან. მისასალმებია ადგილობრივი მმართველობის გაკეთებული საქმეები. აქამდე რაც შეგვპირდეს გააკეთეს, დღესაც შეგვპირდნენ წყლის პრობლემა ჰქონდა, წყლის გაკეთებას და შიდა გზების რეაბილიტაციას. ჩვენ გვჯერა, რომ ეს პრობლემებიც უახლოეს პერიოდში მოგვარდება უცებლად. ამასთან დაკავშირებით დღეს მუნიციპალიტეტის მერი დავით შერაზადიშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სენების, ბერთაკარის, იწრიასა და ძეძნარიანის მოსახლეობას შეხვდა. ადგილზე მოისმინა სოფლად არსებული პრობლემები. მოხარული ვარ, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა დაიწყო. ამ პროგრამის საშუალებით ჩვენ გვექნება არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელების საშუალება სოფლებში. ეს პროგრამა გვაძლევს კიდევ იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად გავეცნოთ არსებულ ყოფით პრობლემებს, უფრო მეტ ადამიანს დაუახლოვდეთ. ეს პროგრამა არის ძალიან ეფექტური და ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გაგრძელდება ეს პროგრამა, რადგან მარტივი საშუალება არის იმისთვის, რომ მოსახლეობის პრობლემები ადგილზე ეფექტურად გადავწყვიტოთ. ძალიან ძნელია დასალების ზღალისთვის. ღამე 3 საათზე ვადგერ და ზღალზე მივდვარ. ოჩერეს რიგზე დვარ და ბეტონზე შევამსოთ, ბოდიში სიტყვაზე ვირით მოვიდან სასახლეს. იმიტომ და ძალიან გთხოვთ უპროსტებდნენ, რომ ჩვენი წყალი უნდა გავაკეთეთ რა, რაღაცა მოხარხეთ. ჩვენი სოფელის პრობლემი ერთი პრობლემი არის, მეტი პრობლემი არ არის. დასალის წყალი. ახლა არ არის ჩვენი სოფელში დასალების წყალი. თუ შეიძლება თუ შეთავრობა და მინდა ჩვენ ხალხი დასალის წყალი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ბოლნისის მუნიციპალიტეტისთვის 714000 ლარია გამოყოფილი. მუნიციპალიტეტი პროექტების განსახორციელებლად 100%-იანი თანადაფინანსების ვალდებულებას იღებს. ჯამში კი წელს ბოლნისში ამ პროგრამის ფარგლებში 1 მილიონ 428000 ლარი დაიხარჯება.